გამარჯობა მეგობრებო. ყავა რომელსაც ახლავსო საკმაოდ ცხელია, თუმცა თქვენთვის შეიძლება საკმარისად ცხელი არც იყოს. ან დაიქნებ პირიქით ცივი ყავის მოყვარულები ხართ. ცხელი თუ ცივი? ცივი თუ ცხელი? რამდენად შეგვიძლია რაღაც საგნის გაციება ან გაცხელება? თუ არსებობს რაიმე ზღვარი და რატო? საკითხავი სწორედ ეს არის. Моди პირველ რიგში დავაზუსტოთ ტერმინები. როდესაც ვამბობთ ტემპერატურას, ვგულისხმობთ თითოეული ინდივიდუალური მოლეკულის საშუალო კინეტიკურ ენერგიას. ხოლო როდესაც ვამბობთ სითბოს ან სითბურ ენერგიას, უკვე ვგულისხმობთ სხეულში არსებული ყველა მოლეკულის კინეტიკური და პოტენციური ენერგიების ჯამს. ასე მაგალითად, მართალი იქნება თუ ვიტყვი, რომ ჩემი ცხელი ყავა ოკეანეზე ცხელია. Anu misi temperatura upro metia, magra mai okeanis sitburi energia, ukve chems gavarvarebul qavaze bevrad meti ikneba. Da ragatmo unda sitsive rogorts aseti ragats tsalke fizikuri konceptsia ar arsebobs. Sitsives vezakhit sitbos naglebobas, iseve rogorts sibneles sinatlis naglebobas. Shvenieri da rogor gavatsio an gavatskhelos khe. ეს ჩვენ კარგად განვიხილეთ თერმოდინამიკის კანონებზე საუბრისას და გირჩევთ ჯერ ამ ვიდეოებს უყუროთ. თუმცა მოკლედ და მარტივად პასუხი ასე ჟღერს. იმისთვის რომ სხეულის სითბური ენერგია გავზარდოთ, მას გარიდან უნდა მივაწოდოთ დამატებითი ენერგია. ასე მაგალითად, თუ მაქვს ცხელი და ცივი საგანი, შემიძლია ისინი შევახო, რის შედეგადაც ცხელსაგანში არსებული ბევრად სწრაფად მოძრავი ნაწილაკები დაეჯახებიან ამ ცივსხეულში არსებულ მოდუნებულ და მოლასლასე ნაწილაკებს, კარგად შეაჯანჯღარებენ და ბევრად უფრო სწრაფ მოძრაობაში მოიყვანენ. ესე იგი, გადასცემენ მას დამატებით კინეტიკურ ენერგიას, ანუ გაზრდიან მის ტემპერატურას და მთლიანობაში სითბურ ენერგიასაც. მაშასადამე რაც უფრო გიჟური, ჩქარი და ენერგიულია ნაწილაკთა მოძრაობა, ვიტყვით რომ მით უფრო მეტად ცხელია საგანი. თუ ამ ლოგიკას გავყვებით, შეგვიძლია წარმოვიდგინოთ, რომ გვაქვს რაღაც ოდენობი სითბო, რომელიც მოდი პირობითად ამ კუბებით აღვნიშნოთ, იმიტომ რომ სხვა ვერაფერი ვიპოვე. მოკლედ, არც ის გახლავთ, რომ მე გარედან ყოველთვის შემიძლია დამატებითი ენერგიის მიწოდება, მაგრამ საინტერესოა რა ხდება თუ სხეულის გაციება მსურს. ო, მაშინ მე ეს ენერგია პირიქით უნდა წავართვა. და საინტერესოა რა მოხდება, როცა უკანასკნელი ენერგიის კუბს ავიღებ. თუ ჩვენი ზემოთ ხსენებული განმარტების მიხედვით ვიმშელებთ, მაშინ ასეთ შემთხვევაში სრულიად წყდება ნაწილაკთა გადატანითი მოძრაობა. ისინი ერთგვარად შეშდებიან და შესაბამისად ტემპერატურაც ნულის ტოლი ხდება. ჰოლანდიმ ნულის არა, რომელიც თქვენს მაცივარშია, ან რომლის გამოც ზამთარში ხელფეხი გვეყინება. არა, საუბარია აბსოლუტურ ნულზე. კელვინის სკალით ნულზე. დიახ, ჩვენ ყოველდღიურ ცხოვრებაში ძირითადად ცელსიუსის სკალით ვსარგებლობთ. ვიცით, რომ წყალი 100 გრადუს ცელსიუსზე დუხს, 0 გრადუსზე იყინება. მაგრამ ვიცით, რომ წყლის გაყინვის ტემპერატურაზე ბევრად უფრო დაბალი ტემპერატურებიც არსებობს. ამიტომაც გადავდივართ მინუსებში, და ვამბობთ, რომ მაგალითად ყველაზე დაბალი ტემპერატურა დედამიწაზე 1983 წელს დაფიქსირდა ანტარქტიკაზე -99.2 გრადუსი ცელსიუსით. მაგრამ კელვინის სკალაზე მინუსი არ არსებობს, იმიტომ რომ ათვლა სწორედ აბსოლუტური ნულიდან იწყება, რაც ცელსიუსის სკალაზე -273.15 გრადუსის შესაბამისია. და მაინც, როგორ მივიდე აბსოლუტურ ნულამდე? როგორ გავაციო სხეული -273.15 გრადუსამდე? ერთ-ერთი გზა ზემოთ უკვე ავხსენით. საჭიროა, რომ რაღაც ტემპერატურის მქონე სხეულთან მივიტანო მასე უფრო ცივი სხეული, რაც პირველს წაართმევს გარკვეულ სითბოს და გააციებს. კარგი, ასე შემიძლია მოვიქცე 100 კელვინამდე, 50, 10 კელვინამდე, 1 კელვინამდე. აი მე რა გავქნა?
კი, უნდა მოვიტანო 05 კევინის მქონე სკეული და ასე შემდეგ, მაგრამ ასე ხომ უსასრულოდ მომიწევს მოქმედება. კი, თეორიულად მე ყოველთვის შევძლებ უფრო ცივი საგნის მოძიებას და უფრო და უფრო მივუახლოვდები თანდათანობით აბსოლუტურ ნულს, მაგრამ რეალურად მას ვერასოდეს მივახცევ. ის კი არა, თერმოდინამიკის კანონები კვარნახობს, რომ რაც უფრო მეტად ვაციებ სხეულს, მისი შემდგომი გაციება კიდე უფრო ძნელი ხდება. არსებობს კიდევ ერთი გზა. შემიძლია ავიღო რაღაც აირი, რომლის შემადგენელი ნაწილაკებიც გარკვეული სიხშირით ვიბრირებენ და გავაფართოვო ეს აირი მოცულობაში. ეს გამოიწვევს ნაწილაკების შენელებას და აირის გაციებას. ასე შესაძლებელია საკმაო მიახლოება აბსოლუტურ ნულთან. მაგალითად, დაახლოებით 10-6 ხარისხად კელვინის მიღება. დიახ, მეცნიერები მუდმივად ცდილობენ, რომ სხვადასხვა მეთოდების გამოყენებით რაც შეიძლება მეტად მიუახლოვდნენ აბსოლუტურ ნულს. ასე მაგალითად, 2016 წელს სპეციალური ლაზერების გამოყენებით შეძლეს კელვინის 360 მილიონედი გრადუსის მიღება, რაც თავისთავად გასაოცარია. მაგრამ კიდევ უფრო მეტად საოცარი და უცნაური გახლავთ ის, თუ როგორ იქცევა საერთოდ მატერია ასეთ დაბალ ტემპერატურაზე. ჩვენ ატომებს ხშირად წარმოვიდგენთ როგორც რაღაც დისპერსირებული ცალკეული დამოუკიდებელი ნაწილაკების ღრუბელს, მაგრამ როცა ის ძალიან ცივდება, ისე რომ ფაქტობრივად უახლოვდება აბსოლუტურ ნულს, ეს ატომები იწყებენ ერთად სინქრონში მოქმედებას, როგორც რაღაც ერთი დიდი ტალღა. ეს ქმნის ეგრეთ წოდებულ ბოზე-აინშტაინის კონდენსატს, ანუ რაღაც ერთ მეგაატომს, რომელიც როგორც ერთი ისე იქცევა. შედარებისთვის შეგვიძლია გავიხსენოთ ფრინველების გუნდი, რომელიც დაფრინავს ცაში და სხვადასხვა ფორმებს გვაძლევს. ამასთან, თუ ჰელიუმს გარკვეულ დონეზე უფრო მეტად გავაციებთ, ვიღებთ ზედენადობის მქონე სითხეს, ანუ სითხეს, რომელსაც ფაქტობრივად წინააღმდეგობის გარეშე შეუძლია დინება. მაგნიტები, რომლებიც თხევადი ჰელიუმით ცივდება 4 კელვინზე უფრო დაბალ ტემპერატურამდე, ძალიან ძლიერი ხდება. მათ ვიყენებთ მაგალითად მაგნიტურ რეზონანსული კვლევის თანამედროვე აპარატებში და ასევე დიდი წარმატებით ნაწილაკების ამაჩქარებლებში. ელექტრობაში ჩვენ ასევე უკვე ვახსენეთ ექსტრემალური გაციების შედეგად მიღებული ზეგამტარები, რომელთა წინაღობაც ფაქტობრივად ნულის ტოლია. მოკლედ, თანამედროვე ტექნოლოგიების წყალობით საკმაოდ უახლოვდებით ლორდ კელვინის მიერ დახასიათებულ აბსოლუტური ნულის კონცეფციას. მაგრამ არის კიდევ ერთი პრობლემა, რომელიც მისი მიღწევის შანსებს გვიხარცვლებს. კვანტური ფიზიკა. რეალურად აბსოლუტური ნული არ აღნიშნავს ნაწილაკთა სრულ უძრაობას. არამედ კვანტური მექანიკის პრინციპების გათვალისწინებით ვამბობთ, რომ ნული კელვინი ესაა ნაწილაკთა მინიმალური მოძრაობა. რატომ? ჰაიზენბერგის გამო. არა, ამ ჰაიზენბერგის არა, ვერნერ ჰაიზენბერგის, რომელმაც შემოგთავაზა განუსაზღვრელობის პრინციპი. ეს უკანასკნელი კი გვეუბნება, რომ თითოეული ნაწილაკისთვის სამყაროში შეუძლებელია ერთდროულად მათი ზუსტი პოზიციისა და იმპულსის ცოდნა. და რა ხდება, თუ ნაწილაკები სრულიად გაშეშებული ყავს აბსოლუტურ ნულზე? ის, რომ თავისუფლად გავარკვევთ მის პოზიციასაც და იმპულსაც, რომელიც ნულს უდრის. ეს კი, მეგობრებო, აკრძალულია. არაო, გვეუბნება ბიძია ჰაიზენბერგი. მაშასადამე რეალური ნულოვანი დონის მიღწევა სამწუხაროდ შეუძლებელია. მაგრამ რა ხდება მეორე პოლუსზე? რამდენად შეგვიძლია რაღაცის გაცხელება და აქ თუ არსებობს რაიმე ლიმიტი? მოდი ისევ დედამიწით დავიწყოთ. ყველაზე მაღალი ტემპერატურა 1913 წელს კალიფორნიაში, სიკვდილის ველის ტერიტორიაზე დაფიქსირდა. გასაოცარი 56.7 გრადუსი ცელსიუსით. მაგრამ არ დაგვაუწყდეს, საიდან მოდის ეს სითბო? დიახ, მზიდან, რომლის ზედაპირზეც ტემპერატურა 6000 გრადუს ცელსიუსს აღწევს. ხოლო მის შუაგულში, იქ სადაც ბირთვული შერწყმით კოლოსალური ოდენობის ენერგია წარმოიქმნება, 15 მილიონი გრადუსი ცელსიუსით პაპანაკებაა. შედარებისთვის, ასეთ ტემპერატურამდე გაცხელებული, თუნდაც ქინძის თავისგან გამოყოფილი ენერგია ყველას მოკლავდა 1000 მილის რადიუსში. დიახ, სხეულიდან გამოყოფილი ენერგია მისი ტემპერატურის შესახებ კარგი ინფორმაციას გვაწვდის. ნებისმიერი სხეული, რომლის ტემპერატურაც აბსოლუტურ ნულზე მეტია,
გამოასხივებს რაღაც ფორმის ელექტრომაგნიტურ რადიაციას. მათ შორის მეც და თქვენც. Მაგრამ ჩვენ ამას თვალით ვერ ვხედავთ, რადგან იგი სინათლის ხილული სპექტრის მიღმაა, კერძოდ ინფრაწითელი გამოსხივების ფარგლებში. აი სპეციალურ კამერებს კი ამის აღქმა თავისუფლად შეუძლიათ. Მას თუ ვიცით სხეულის ტემპერატურა, შეგვიძლია გამოთვალოთ ელექტრომაგნიტური გამოსხივების ტალღის სიგრძე. კანონზომიერება ასეთია: რაც უფრო მეტად უზრდით ტემპერატურას, მით უფრო მოკლე ხდება ტალღის სიგრძე ელექტრომაგნიტურ სპექტრში. საინტერესო კი ისაა, რომ ისევე როგორც ექსტრემალურად დაბალი ტემპერატურების მიღწევისას, ზედმეტად გაცხელების შემთხვევაშიც მატერია ნამეტანი უცნაურად იწყებს მოქმედებას. კერძოდ, მზის შუაგულში, მილიონობით კელვინზე, მატერია იმყოფება მეოთხე აგრეგატულ მდგომარეობაში, რასაც პლაზმას ვუწოდებთ. ამ დროს ელექტრონები მოწყვეტილნი არიან ატომბირთვს და უაზროდ დაბოდიალობენ. მაგრამ სამყაროში მზეზე ბევრად უფრო ცხელი ადგილებიც არსებობს. ასე მაგალითად ვარსკვლავი WR-104, დაშორებული 8000 სინათლის წლით ჩვენგან. მისი მასა მზისაზე 25 ჯერ მეტია. და როცა ის სიკვდილის პირას მივა და კოლაფსირდება, მისი შიდა ტემპერატურა, მისგან გამოთავისუფლებული ენერგია იმაზე უფრო მეტი იქნება, ვიდრე მზისგან გამოყოფილი მთელი მისი სიცოცხლის განმავლობაში. ისე რა დაგიმალოთ და კატასტროფულ ტემპერატურებს ხელოვნურად აქ, დედამიწაზე წვქნით. მაგალითად, ცერნში ნაწილაკების შეჯახებით 2-დან 13-მდე ექსაკელვინის მიღწევაა შესაძლებელი. თუმცა არ შეშინდეთ, ჩვენ უსაფრთხოდ ვართ, რადგან ეს ტემპერატურა რეალურად მხოლოდ დროის ძალიან ცირე მონაკვეთში, შეზღუდული ოდენობის ნაწილაკებთან მიმართებაში მიიღწევა. გახსოვთ ხომ ტემპერატურისა და ელექტრომაგნიტური ტალღის სიგრძის ურთიერთდამოკიდებულება? თუ რაღაც სხეული 1.51 გამრავლებული 1012 ხარისხად კელვინს მიაღწევს, მისგან წამოსული რადიაციის ტალღის სიგრძე 1.616 მეათასედი გამრავლებული 10-26 ხარისხზე ნანომეტრი იქნება, რაც ძალიან მცირეა. იმდენად რომ მას განსაკუთრებული სახელიც აქვს: პლანკის სიგრძე. ეს კი კვანტური მექანიკის მიხედვით უმცირესი შესაძლო მანძილია სამყაროში. ანუ ის მანძილი, რომელსაც ფოტონი ფარავს პლანკის დროში. ამხელა ტემპერატურას კი შესაბამისად პლანკის ტემპერატურას უწოდებთ. და რა მოხდება თუ კიდევ უფრო მეტ ენერგიას, კიდევ უფრო მეტ სითბოს მივსევთ სხეულს? ამით მისი გამოსხივების ტალღის სიგრძე უფრო უნდა დამოკლდეს. მაგრამ თუ პლანკის სიგრძე უკანასკნელი ზღვარია, მაშინ რა მოხდება? აი ეს ნამდვილად პრობლემური საკითხია. ასეთი ტემპერატურების მიღმა ფიზიკის კანონები, როგორც ჩვენ გვესმის, უკვე ფაფუ აღარ მოქმედებს. ამ დროს შეიძლება ერთბაშად ამდენი ენერგიის კონცენტრირებით სპონტანურად შავი ხვრელები მივიღოთ, რომელსაც ასევე თავისი სახელი აქვს: კუგელბლიცი. დიახ, ჯერჯერობით ეს საკითხები ბოლომდე შესწავლილი არ დახლავთ, თუმცა ვფიქრობ სამყაროს ყველაზე საინტერესო საიდუმლოებანი წინგველის. ისე კი დამეთანხმებით ალბათ, რომ წელს ნამეტანი ცხელი ზაფხული არ ქონია და კუგელბლიცებს აშკარად გადავურჩით. ასე რომ სანამ ჯერ კიდევ ყველაფერი კარგადაა, გამოიწერეთ არხი, დააწექით ქვემოთ subscribe გილაქს და გააქტიურეთ პატარა ზარი სიახლეებისთვის. თუ მოგეწონა ეს ვიდეო, დასვი ლაიკი და გაუზიარე მეგობრებს. მადლობა ყურადღებისთვის. მომავალ შეხვედრამდე.